საღამო მშვიდობისა, ეთერშია კვირის შემაჯამებელი გადაცემა აქტუალური თემა. მე კეთი ილურიძე ვარ. მორჩა, ახლა უკვე შეგვიძლია მშვიდად ვიცხოვროთ. ისევ შეგვიძლია ვუყუროთ სერიალებს, მუსიკალურ თუ ტალანტების შოუებს, თვალი ვადევნოთ ვარსკვლავების ცხოვრებას, მათ ჩაცმულობას, სკანდალებს. შეგვიძლია აღარ ვიფიქროთ არანაირ კონსტიტუციასა და არჩევნებზე. აღარ არის საჭირო ვისმინოთ კანდიდატთა პროგრამები. თუმცა არა, მოიცადეთ. აქამდე რა ვფიქრობდით ამაზე? როგორ ვფიქრობდით თუ კი ნახევარზე მეტი ჩვენგანი არჩევნებზე არც კი მიდის. მოქალაქეების ნახევარზე მეტი. ჩვენი მოქალაქეები უბრალოდ სახლში დარჩნენ და არანაირი არჩევნები არ გახსენებიათ. არ გახსენებიათ ის, რომ სწორედ ჩვენი გადასახადებიდან აიღებენ ხელფასებს ის ადამიანები, ვისაც აირჩევენ. არ გახსენებიათ ის, რომ სწორედ ჩვენს ხმებზეა დამოკიდებული სად წავა ბიუჯეტი, როგორ ქალაქებსა და ქვეყანაში ვიცხოვრებთ ჩვენ და როგორ ქვეყანაში იცხოვრებენ ხვალ ჩვენი შვილები. როგორც ჩანს, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ნახევარზე მეტისთვის ეს არც ისე მნიშვნელოვანია. თუ პირადად თქვენ არ გაინტერესებთ, როგორ ჩაიარა არჩევნებმა, მაშინ სწორედ რომ დროულია სხვა არხზე გადართოთ. ხოლო თუ კი თქვენთვის ყველაფრის მიუხედავად, მაინც მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში ცხოვრობთ და რა პრობლემებთან მოგვიწევს ყველას ერთად გამკლავება, თუ კი გჭირდებათ ფაქტები და გსურთ იცოდეთ, რა მნიშვნელოვანი პროცესები მიმდინარეობს ქვეყანაში, მაშინ მოდით ერთად გავერკვეთ, ვინ გააკონტროლებს ჩვენს ბიუჯეტს, მოაგვარებს ტრანსპორტის, პარკირებისა და სხვა სოციალურ პრობლემებს უახლესი წლების განმავლობაში. მაშასე, სანამ მოსახლეობის ნახევარზე მეტი სახლში დარჩა არჩევნებზე მისული მოქალაქეების 5%-ზე მეტმა ხმა პატრიოტთა ალიანსს მისცა. შეგახსენებთ, რომ პატრიოტთა ალიანსის წინასაარჩევნო კამპანია საპროტესტო აქციებს ეფუძნებოდა კრემლთან პირდაპირი დიალოგისა და სამხრივი მოლაპარაკებების ფორმატის საქართველოს ნატო-რუსეთის შექმნის მოთხოვნით. ჩვენ უნდა ავამოქმედოთ ახალი ფორმატები, ბევრი ახალი ფორმატი, არა მარტო ჟენევის და კარასინი აბაშიძის, არამედ ახალი ფორმატი საქართველოს ნატო-რუსეთი უნდა დაიქოქოს და მოვიდეს რეალიზაციაში. ეს არის უპრეცედენტო პროექტი. პატრიოტთა ალიანსი მოსკოვში ვიზიტები, სარეკლამო რგოლები, მთელი ეს ქმედებები ცხადია ძალიან მნიშვნელოვანია ქალაქების განვითარებისათვის და სამუშაო ადგილების გაჩენისთვის. იქნებ სწორედ საქართველოს ნატოს მოლაპარაკებებში რუსეთის ჩართვა დაგვეხმარება, მაგალითად, პარკირების პრობლემის მოგვარებაში. ალბათ სწორედ ასე ფიქრობდა ის თითქმის 6%, რომელსაც არ დაეზარა, დივანიდან ადგა და ხმა ასეთ მომავალს მისცა. მაინც რატომ საუბრობდა პატრიოტთა ალიანსი საგარეო პოლიტიკაზე ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დროს? ამ თემასა და არჩევნების შედეგებზე პატრიოტთა ალიანსის საკრებულოს წევრი გოჩა თევდორაძე ისაუბრებს. როგორ აფასებთ 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს იმის გათვალისწინებით, რომ ხმის მიცემის პროცესი გარკვეული დარღვევების ფონზე მიმდინარეობდა? ამ არჩევნებზე არა მარტო ხმის მიცემის პროცესი, არამედ წინასაარჩევნო კამპანია იყო ყველაზე რთული, ეს იყო ძალადობრივი კამპანია, ეს იყო ადმინისტრაციული რესურსის უხეშად გამოყენების ჩატარებული საარჩევნო კამპანია ხელისუფლების მიერ. შემდეგ უკვე კენჭისყრის დღეს ნახეთ უბნებზე დიდი სიახლე ფაქტობრივად არჩევნების გაყალბებისა, არჩევნებზე დროს ამომრჩეველზე ზეწოლის, ნახეთ რეგისტრატორების უკან დამდგარი ოცნების წარმომადგენლები, დამკვირვებლები თუ წარმომადგენლები, რომლებიც რეალურად იწერდნენ ყველა მონაცემს, ყველა ამომრჩევლისას, ზეწოლას ახდენდნენ ამომრჩეველზე და ფაქტობრივად უზღუდავდნენ ნების გამოხატვის თავისუფლებას ამომრჩეველს. ნახეთ კენჭისყრის პროცედურის დასრულების შემდეგ ხმის დათვლის პროცედურა უხეში დარღვევებით, თავი იჩინა ზუსტად ქართული ოცნების მიერ ერთპარტიულად საარჩევნო კოდექსში მიიღებულმა ინიცვლებებმა, რომლითაც მიენიჭა უფლება ოცნების წარმომადგენლებს თქვათ მეორე დღეს შემასწორებელი მოქმედი ეწერათ დამოუკიდებლად მარტო თვითონ, რადგან უმრავლესობას ფლობენ და 3-4 დღის მანძილზე გრძელდებოდა კენჭისყრის დღის შემდეგ უკვე აი ამ შემასწორებელი ოქმების წერა და სადაც ოცნებას მაინც სასურველი შედეგი არ ჰქონდა, ან უკმარისობის გზნობა ჰქონდა რომელიმე საარჩევნო უმანთან მიმართებაში, გაასწორეს კიდე ეს ოქმები. ჩვენ ნახეთ სრულად გაყალბებული არჩევნები, სრულად გაყალბებული შედეგები და ესეთ წინასაარჩევნო კამპანიის და კენჭისყრის დღეს წარმოჩინდა, ამაზე ვერ დახუჭა თვალი საერთაშორისო დამკვირვებლებმა, მათ აღნიშნეს, რომ არჩევნების დღე გარკვეულწილად მშვიდად მიდიოდა, მაგრამ ამავდროულად
ადმინისტრაციული რესურსის უხეშად გამოყენებას ჰქონდა ადგილი და მომრჩევლის კონტროლის მექანიზმების გამოყენებას ჰქონდა ადგილი. ირმაინაშვილი აცხადებს, რომ შეუძლებელია ბოკერიას გუნდს ჰქონოდა თქვენს პარტიაზე მაღალი შედეგი და რომ კვირიკაშვილი ბოკერიას ტანდემმა დაწერა არჩევნების შედეგები რეალურად. თქვენ ფიქრობთ, რომ ივანიშვილი მხარს უჭერს ევროპულ საქართველოს? ჩვენ ვთქვით და ეხლაც ვადასტურებთ მე იმას, რომ ფაქტობრივად არის კვირიკაშვილის პროექტი ეს ევროპული საქართველო. მას სურდა რომ ევროპული საქართველოს შედეგი ყოფილიყო მაღალი, თორემ რეალურად რომ ვთქვათ ეს ისევ ნაციონალური მოძრაობაა და ნაციონალური მოძრაობისგან საზოგადოების უდიდესი ნაწილი ამ ორ ძალას ერთმანეთისგან ვერ არჩევს. თulis რომ ეს ნაციონალური მოძრაობა ამდენად არა თუ ჩვენზე მეტი შედეგი, არამედ საერთოდაც რაღაც ღირსშესახები შედეგი, რეალური შედეგი, რომელიც ანგარიშგასაწევია, არც უნდა ქონოდა ამ პოლიტიკურ ძალას. ვერც ეკნებოდა, იმიტომ რომ ესეთი რეალობა ქვეყანაში არ დგას, ორივე ძალას ქვეყნის მოსახლეობა, მისი უდიდესი ნაწილი ისევ და ისევ აღიქვამს ნაციონალურ მოძრაობად, ვისაც ნაციონალური მოძრაობისთვის ხმის მიცემა უნდა და მისცა კიდეც ნაციონალურ მოძრაობას ხმა. მაგრამ ეს უნდა წარმოეჩინა დღევანდელ ხელისუფლებას, ამის წარმოჩენა უნდა კვირიკაშვილს და იმ ძალადობრივი მექანიზმებით, იმ ადმინისტრაციული რესურსით, ისეთი დაფინანსებით, როგორც ამ პოლიტიკურ ძალას აქვს, მიაღწიეს კიდეც ამას. თუმცა ნაციონალური მოძრაობის ახლა უკვე ყოფილი წევრი და ახლანდელი ევროპული საქართველოს წევრი გიორგი კანდელაკი აცხადებს, რომ გასულ წელს საპარლამენტო არჩევნებში პატრიოტთა ალიანსს რეალურად არ გადაუახია ბარიერი, რადგან მისი თქმით პატრიოტთა ალიანსს ჰქონდა 4.97%-იანი მხარდაჭერა და ხელისუფლებამ გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ პარტია მოხვედრილიყო პარლამენტში. და იგი აცხადებს, რომ ხელისუფლების მხარდაჭერის გამო მოხვდით პარლამენტში. რეალურად რა გამოდის ხელისუფლება ვის უჭერს მხარს ევროპულ საქართველოს თუ პატრიოტთა ალიანსს? ახლა გიორგი კანდელაკი რომ ბარომეტრი გამოდგა თურმე და იმას არ ყვევს რომ პატრიოტთა ალიანსს 4.97 მიასედი ჰქონდა მხარდაჭერა და არა 5.1 მიასედი. მიასედების პარგლებში რომ შეუძლია ანგარიში და 70 ხმის პარგლებში ქვეყნის მასშტაბით ეს ხო წარმოუდგენელი ლამარი რომ კანდელაკს შეძლოს ეს მას სურს ესე წარმოაჩინოს თუ ეს ესე იყო მაშინ ჩვენა ვართ ის ძალა რომელიცაც თქვა ძალადობის ყველა ეს მექანიზმი მოდიოდა ხელისუფლებისგან ეხლა ამ არჩევნების დროს თავისთავად ცხადი ეს ასე არ არის წინა არჩევნების დროსაც ჩვენ უფრო ხელშესახები გქონდა წარმატება უფრო მეტი იყო გაცილებით ჩვენი ხმა ვიდრე დაფიქსირდა ხელისუფლების მიერ და ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ ეხლაც ამ არჩევნებზე ჩვენი ხმა გაცილებით ბევრი იყო ძალზედ მრავალრიცხოვანია უფრო ჩვენი ამომრჩეველი ამის ნათელი დასტურების შემიძლია მე მოვიყვანო მაგალითი თუნდაც აი ვაკის ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე სადაც ჩვენი მაჟორიტარის ხმა არის 46 ირმაინაშვილის ხმა 24 და აღმოჩნდა რომ პარტიის ხმა არის 0 და თუ გავითვალისწინებთ იმას რომ პარტია საარჩევნო სუბიექტად დარეგისტრირებული იყო შემდეგი სახელწოდებით ირმა ინაშვილი, დავით დარხან-მოურავი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. ესე იგი ჩვენ საარჩევნო სუბიექტს ირმა ინაშვილი ერქვა სახელად და ირმა ინაშვილის ვინც ხმას აძლევდა, ის თურმე ამ პარტიას ხმას არ აძლევდა. ეს ხო ძნელად წარმოსადგენია ან პირიქით, როდესაც გვეუბნებიან რომ ირმა ინაშვილის პროცენტი 3 სტოლია თბილისში და პარტია თითქმის 2-ჯერ მეტს ღებულობს. ეს იყო ირმა ინაშვილის სამაგალითო დასჯა ადმინისტრაციის მეშვეობით, საარჩევნო ადმინისტრაციების მეშვეობით ხელისუფლებისგან თვითონ, რადგან მათ ჰქონდათ ასეთი სურვილი. მათ სურდათ რომ ირმა ინაშვილი წარმოეჩინათ როგორც არა პირველი მეორე ადგილზე მყოფი მერობის კანდიდატი, არამედ გაცილებული მოგზაურებული შედეგით ყოფილიყო დაფიქსირებული, სწორედ ეს არის მათი მიზანი წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ თუ დავაკვირდებით იმასაც რომ ირმა ინაშვილმა აიღო დაახლოებით 13000 ხმის პარგლებში თბილისში, ხო? საქართველოს პატრიოტთა ალიანსის აქციები იმართება იმ ფონზე რომ ირმა ინაშვილი სარეკლამო კლიპებით თუ ისე ზოგადად მოუწოდებს ადამიანებს რომ შევიკრიბოთ, გამოვიდეთ და გავაპროტესტოთ ხელისუფლებისგან გარკვეული ქმედებებით და დავაყენოთ გარკვეული მოთხოვნები. ირმა ინაშვილის
ამ მოწოდებაზე გამოდის 15,000 კაცზე მეტი თბილისში აქციაზე და ვგებულობთ შემდეგ რომ ხმას აძლევს მხოლოდ 13,000. არჩევნებამდე ჩატარებულ სოციოლოგიურ გამოკითხვებში მოსახლეობის უმეტესობამ დააფიქსირა, რომ ის არ ენდობა არც ერთ პოლიტიკურ ძალას. არჩევნებზე დამდგარი დაბალი აქტივობა, თქვენ ფიქრობთ, რომ ეს შეიძლება ამ უნდობლობის მიზეზი იყოს? საყოველთაო ნიჰილიზმი არსებობს ჩვენს მოსახლეობაში, არსებობს იმიტომ რომ მათ ნათლად დაინახეს წინა ხელისუფლების მოღვაწეობის 9 წლიანი პერიოდი, ძალადობრივი მოღვაწეობის მექანიზმები, რომელიც იყო თუნდაც აი ეს საარჩევნო პერიპეტიებთან ავართ ისევ ახლოს ჩვენ ახლა და წინა ხელისუფლების დროსთან ერგილი იყო ხო რეალურად ადმინისტრაციული რესურსის ასეთი უხეში გამოყენება და სხვადასხვა ფაქტები, რომელიც ახლა სახელდება ამ არჩევნების დროსაც. შემდეგ უკვე ამ ხელისუფლებამაც იგივე მოირგო თავის თავზე. თავის თავად ცხადია და რიგ შემთხვევებში საარჩევნო თემატიკასთან დაკავშირებით უფრო უარეს შედეგიც დააყენა, რადგან კონსტიტუციაც თავის თავზე მოირგო საარჩევნო კოდექსის შეცვალა კიდე იმგვარად, რომ სრულად თვითონ აკონტროლებს საარჩევნო ადმინისტრაციებს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი იწვევს მოსახლეობაში ნიჰილიზმს, იმიტომ რომ არჩევნების გზით ფიქრობენ, რომ არაფრის შეცვლა არ შეიძლება, თავისთავად უფრო პასიურები არიან და სწორედ ეს არის მიზეზი იმისა, რომ დაბალი აქტივობა იყო არჩევნებზე, რაც თავისთავად ცხადია ხელისუფლებას აძლევს ხელს, მაშინ როდესაც ძალადობრივი მექანიზმებით ისევ გამოყავს თავისი ადმინისტრაციული რესურსის დახმარებით მოსახლეობის ის ნაწილი, რომელსაც უნდა რომ თავისი ნება თავს მოახვიოს და ძალადობრივად აძლევინებს ხმას და მისთვის სასურველი ძალისთვის, ქართული ოცნებისთვის და შედეგიც დგება ის, რაც დადგა. თქვენი წინასაარჩევნო კამპანია ძირითადად ეფუძნებოდა ოკუპირებულ რეგიონებთან და რუსეთთან დაკავშირებულ საკითხებს. რატომ გადაწყვეტათ, რომ ადგილობრივ არჩევნებზე წინ უნდა წამოგეწიათ ისეთი საკითხები, რომლებიც საგარეო პოლიტიკას უკავშირდება? ჩვენ მარტო ეს საკითხები არ წამოგვიწერია, ამ არჩევნების პერიოდში წამოწეული იყო ისეთი თემები, როგორიც არის სოციალური პრობლემატიკა, რომელიც ძირითადი აქცენტი მაინც აფხაზეთზე და სამაჩაბლოზე კეთდება. ჩვენ თვლით, რომ ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც ქვეყნის უპირველესი სახელმწიფოს უპირველესი ამოცანა უნდა იყოს, ეს არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და იმდენად საშუალია ეს საქმე, რომ ვიდრე ის თაობა არსებობს ჩვენთან ჯერ კიდევ, რომელიც თაობაც აი ესე სრულად იწვნია თავის თავზე, ვთქვათ, აფხაზეთიდან დევნილობა და რომელიც მომსწრე ამ პერიპეტიების თვითონ მანამდე არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კუთხით რეალური ნაბიჯები გადასადგმელი, თორე როდესაც გულს ისე არ წვავს და მხოლოდ გონება აფიქსირებს იმას, რომ ისტორიულად ეს შენი იყო, ეს ტერიტორია და აფხაზეთი შენი იყო, შემდეგ უკვე ამ სიმწვავით ქვეყანა უკვე და სახელმწიფო ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისკენ სვლას ვერ აგრძელებს. ჩვენ ვამბობთ, რომ ყოველი დღე აი ორი თაობა გაიზარდა უკვე აფხაზეთში, ორი თაობა გაიზარდა საქართველოში. აი ისინი თვლიან, რომ ან საქართველოს შესახებ ძალზე მწირი ინფორმაცია აქვთ, ან ტრატულიან ჩვენ. თუ დღეს არ გადაიდგა რეალური ნაბიჯები და ამ კუთხით სვლა არ იქნა, ეს იქნება უკვე გვიან. ყოველი დღე, ყოველი წუთი, ყოველი წამი, ყოველი წელი თავისთავად ცხადია, ჩვენ გვაშორებს აფხაზეთს, გვაშორებს ცხინვალს, ამიტომ ეს ნაბიჯები ახლა გადასადგმელი და ჩვენ პირველ გზამკვლევებად ვიქეცით ამ გზაზე, როდესაც ვთქვით, რომ უნდა აღდგეს რუსეთთან დიალოგი და უნდა შეიქმნას სამხრივი ფორმატი ნატო, საქართველო, რუსეთი, მაგრამ ჩვენ სრულად აგვაქვს ათვიცნობიერებული ის, რომ თუ ხელისუფლება ადეკვატურად არ აყვება ჩვენ ამ ნაბიჯს, თავისთავად ხადია ასეთი ფორმატის შექმნის შესაძლებლობა არ იქნება, თუ სახელმწიფოებრივი პოზიცია არ იქნება გამოხატული, თავისთავად ხადია ნატო და ნატოს წევრი ქვეყნები არ ისურვებენ იმას, რომ ასეთ ფორმატში მონაწილეობა მიიღონ, უბრალოდ ვერ შეიქმნება და იმიტომ ხელმომწერი მხარეები უნდა ამ ფორმატის შექმნას. თავისთავად ხადია ხელისუფლებას ამიტომაც მოუწოდებთ, რომ ჩაერთოს ამ პროცესებში და რადგან თვლით, რომ ყოველი წუთი გვაშორებს ჩვენ იმ პრობლემას, რასაც ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა ქვია, ამიტომაც წამოიწია ეს საკითხები და დაემთხვა იმ პერიოდს, რასაც წინა საარჩევნო პერიოდი ქვია. ეხლა უკვე დასრულდა ეს არჩევნები, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენი აქციები ისევ იმართება, ჩვენი მოთხოვნები ისევ დგას, ჩვენი მოშიშილეები ისევ პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართავენ იმ 9 მოთხოვნით და გაფართოვდა კიდე რომ მთავრობის გადადგომით და კვირიკაშვილის გადადგომით ეს მოთხოვნები და მათში ერთ-ერთი
ისევ არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა იმ სხვა პრობლემატიკასთან ერთად. რამდენად მომგებიანი იქნება ქვეყნისთვის ის ფაქტი, რომ მმართველი გუნდი პარლამენტშიც და ახლა უკვე თვითმმართველ ორგანოებშიც უმრავლესობით იქნება წარმოდგენილი? მმართველს გუნდს ალბათ დღეს გონია, რომ ეს მათთვის უდიდესი წარმატებაა და ქვეყნისთვისაც ეს კარგია. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს მმართველი გუნდისთვისაც ცუდია და ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის თავისთავად ცხადია ძალგეთზე ცუდია. როდესაც ჭარბ ძალაუფლებას ფლობს ერთი პოლიტიკური ძალა და უკვე ყველა დონეზე, ეს იქნება საკანონმდებლო თვითმმართველობის დონეზე, აღმასრულებელი ხელისუფლების დონეზე, მაშინ როდესაც ქვეყანაში არ არსებობს დამოუკიდებელი და სამართლიანი სასამართლო, ამ დროს უკვე ჩვენ მივდივართ დიქტატურისგან, აქამდე ჩვენ ვამბობდით, რომ რბილი დიქტატურის დამყარება ხდება ხელისუფლების მიერ საკანონმდებლო გზით და არჩევნების გზით, მაგრამ სიმართლეა ისიც, რომ რბილი დიქტატურიდან ერთი ნაბიჯია დიქტატურამდე ჩვეულებრივად და ამ ნაბიჯსაც ალბათ ხელისუფლება მალე გადადგამს და ეს თავისთავად ცხადია ქვეყნის ვერც დემოკრატიულ განვითარებას წაადგებათ წინ პოზიტიურად და ვერც ქვეყნის ზოგადად უკეთეს ხვალინდელ დღეს. კიდევ უფრო მეტი ადამიანი გამოვიდა სახლიდან არჩევნების დღეს იმისათვის, რომ ქართული ოცნების ყოფილი დეპუტატისთვის თამაზ მეჭიაურისთვის ხმა მიეცა. ლიბერალების მისამართით გამოთქმული კრიტიკით ცნობილი მეჭიაური თიანეთის მერობისთვის იბრძოდა და ერთი ხმით მეტი მოიპოვა, ვიდრე მისმა ყოფილმა კოლეგამ ოცნებიდან. საინფორმაციო სააგენტოებმა მეჭიაურის გამარჯვების შესახებ ცნობა ვერ მოასწრეს. საარჩევნო კომისიამ ისე მოულოდნელად გადაწყვიტა გამარჯვება მისი კონკურენტისთვის მიეცა. კომისიამ როდესაც გადაითვალა ხელახლა ეს ბიულეტენები, მათი უმრავლესობით 5 სადაო ბიულეტენი ჩაითვალა ნამდვილად, იქიდან გამომდინარე, რომ ამორჩევლის ნება ნათლად იყო გამოხატული და დაფიქსირებული აღნიშნულ ბიულეტენებში. ამ პროცესს ესწრებოდნენ როგორც თავად საარჩევნო სუბიექტების წარმომადგენლები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციის დამფუძნებლები. განსხვავებით სხვა პოლიტიკოსებისაგან, რომლებიც ასევე აცხადებდნენ, რომ ხმები მოპარეს, თამაზ მეჭიაური არ დაეთანხმა გადაწყვეტილებას და სასამართლოში გაასაჩივრა. მეჭიაურის ინტერესების სასამართლოში დაცვა საქართველოს იურისტთა ასოციაციამ გადაწყვიტა, რომელსაც არც ისე დიდი ხნის წინ თავად თამაზ მეჭიაური ადამიანთა უფლებების დაცვისთვის მწვავედ აკრიტიკებდა. ამჯერად ადამიანი, ვისი ინტერესების დაცვაც საიას მოუწია, თამაზ მეჭიაური აღმოჩნდა და მათ ეს შეძლეს კიდეც. უკვე შუაკვირაში ახალგაზრდა იურისტებმა მას თიანეთის მერის პოსტი დაუბრუნეს. ჩვენ ყველას უდაოდ ძალიან გვიხარია მეჭიაურის საიასთან და თიანეთის მაცხოვრებლებთან დაახლოება, მაგრამ ვინ არის დამნაშავე? რა გახდა ამ სასამართლო დავის მიზეზი და სად არის ამ დარღვევის გამოძიება? როცა კანდიდატი სასამართლოს მიმართავს და დავას მოიგებს, ესე იგი ვიღაცამ რაღაცა დაარღვია, ხო? ვინ? გავიგებთ ჩვენ ამას ამ კითხვებში გარკვევა ჩვენ საიას იურისტებთან ვცადეთ. სასამართლოს გადაწყვეტილებით თიანეთის მე-19 ოლქის განკარგულება ბათილად იცნა, რის შედეგადაც სავარაუდოდ თამაზ მეჭიაური იქნება თიანეთის მერი, თუმცა მეორე მხრივ არ არის საუბარი და არავინ არ ლაპარაკობს იმაზე, რომ დარღვევებით მოხდა გამოდის ხმების დაცვა და ვინ აგებს ამაზე პასუხს. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ სასამართლომ გაიზიარა ჩვენს მიერ წარდგენილი მტკიცებულებები, ასევე მოусმინა ყველა მოწმეს, მიიღო სამართლიანი და ობიექტური გადაწყვეტილება, რის მიხედვითაც ბათილად იქნა ცნობილი საოლქო საარჩევნო კომისიის ორივე განკარგულება. ერთის მიხედვით ოლქმა იმ ღამეს მიიღო გადაწყვეტილება, რომ გახსნილიყო ბათილი ბიულეტენები და შემდგომ უკვე მეორე განკარგულებით ბათილი ბიულეტენებიდან ნაწილი ჩაითვალა ნამდვილად. როდესაც დავობდით ამ საკითხზე, სწორედ იმაზე ვსაუბრობდით, რომ პროცედურების დარღვევით მოხდა საოლქო საარჩევნო კომისიაში ამ საკითხზე მსჯელობა და კონკრეტულად რა დაირღვა. პირველი რომ როდესაც ესა თუ ის მხარე სადამკვირვებლო ორგანიზაცია თუ საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენელი ასაჩივრებს ამ საკითხს, საჩივარი ეხება შემდგომ შეჯამების პროცესში და აღმოჩენილ დარღვევებს, საჩივარი უნდა დაიწეროს საუბნო საარჩევნო კომისიაში და ამის შემდგომ აქვს შესაბამის სუბიექტს უფლება, რომ ეს საჩივარი წარადგინოს საოლქო საარჩევნო კომისიაში. ამ შემთხვევაში ჩვენ სწორედ იმაზე ვაპელირებდით, რომ ეს პროცედურა დაირღვა, სუბიექტს არ ჰქონდა საჩივარი ადგილზე დაწერილი. მეორე დარღვევები, რომლებიც დაფიქსირდა უკვე საოლქო საარჩევნო კომისიის საქმიანობაში, ეხებოდა იმას, თუ როგორ წარიმართა პროცესი, როგორ დაიწყო მან წარმოება და
სხდომის მიმდინარეობა რამდენად კანონიერად იყო. რაც ჩვენ ვნახეთ და მედიითაც ცნობილი იყო ეს ფაქტები და სასამართლომ გაიზიარა შემდგომ გარკვეული პერიოდი თვითონ საოლქო საარჩევნო კომისიის წევრს, ასევე საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენელს არ ჰქონდა შესაძლებლობა რომ სხდომაზე შესულიყვნენ და სრულყოფილად მიედევნებინათ თვალი იმ პროცესისათვის თუ რა შემთხვევაშიც უკვე მიიღო ოლქმა ეს გადაწყვეტილება. სასამართლოს სხდომაზე ცალსახად ისაუბრეს მოწმეებმა იმაზე, რომ უბანში არანაირ დარღვევას ადგილი არ ქონია. მთელი დღის განმავლობაში კენჭისყრის და ხმის დათვლის პროცედურებიც კანონთან შესაბამისობაში მიმდინარეობდა და ეს დადასტურდა სასამართლოზე ჩანაწერთა წიგნის გახსნით. ჩანაწერთა წიგნში, როგორც ჩვენ ვნახეთ სასამართლოზე, ის გვერდი, რომელიც საუბრობს, რომ ამ გვერდზე უნდა დაფიქსირდეს ჩანაწერები, შენიშვნები, პრეტენზიები, სრულად სარიელი იყო, შესაბამისად არც ერთ მხარეს პროცედურული დარღვევა, ან რაიმე ტიპის დარღვევა, რომელსაც შეძლო გავლენა მოეხდინა შედეგზე, არ მომხდარა. შვიდ ვითარებაში მიმდინარეობდა. შესაბამისად აქედან დასკვნა უბანზე, კი ბატონო, უბანზე მიმდინარეობდა კანონმდებლობის დაცვით პროცედურები და ისეთი დარღვევა არ მომხდარა და საერთოდ დარღვევაც არ დაფიქსირებულა, რომელსაც შეეძლო რომ გავლენა მოეხდინა შედეგებზე. უკვე საქმე გვაქვს რასთან, ანუ უბანში ყველაფერი კანონზომიერად მიმდინარეობს, თუმცა უკვე ოლქში ჩვენ ხედავთ, რომ გარკვეული პროცედურა ირღვევა. ასევე საინტერესოა ის ფაქტი, რომ ამ პროცედურების დარღვევისა, რაზეც საარჩევნო კანონმდებლობის კუთხით ვისაუბრეთ, ეჭვები ჩნდება სწორედ იმისა, რომ სისხლისამართლებრივი დანაშაულის ნიშნებით შეიძლება გამოიკვეთოს და რატომ. სასამართლოზე ყველა მოწმემ, რომლებიც საუბნო საარჩევნო კომისიის წევრები იყვნენ, ასევე საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენელმა, რომ ბიულეტენები, რომლებიც ბათილად ჩაითვალა და ნაწილი, რომლებიც წესით ცარიელი უნდა ყოფილიყო და იქ არ იყო არც ერთი ამომრჩევლის ნება დაფიქსირებული არც ერთი კანდიდატის სასარგებლოდ, სწორედ შემდგომ აღმოჩნდა შევსებული ქართული ოცნების კანდიდატის სასარგებლოდ. უკვე როდესაც ოლქში იხსნება ბათილი ბიულეტენების კონვერტი, სწორედ აი ამ კონვერტში აღმოჩნდება ისეთი ბიულეტენები, რომლებიც ქართული ოცნების კანდიდატის სასარგებლოდ არის შემოხაზული. შესაბამისი პირების პასუხისმგებლობის საკითხი როდის დადგება დღის წესრიგში? რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ შესაბამისად სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლები დაინტერესდნენ ამ ფაქტით, შეისწავლონ და თუ გამოიკვეთება ბიულეტენების გაყალბების ნიშნები და ფაქტი, რა თქმა უნდა, შესაბამისმა პირებმა პასუხი უნდა აგონ. არჩევნების გაყალბებაზე საუბრობს არაერთი კანდიდატი, თუმცა თამაზ მეჭეულისგან განსხვავებით სასამართლოსთვის არ მიუმართავს არც ერთ მათგანს და რა არის ამის მიზეზი თქვენი აზრით? მათ მაგივრად ცოტა რთულია ეხა საუბარი იმაზე თუ რა ტიპის დარღვევები იყო, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა ვაკვირდებით ამ პროცესებს, ასევე საუბნო საარჩევნო კომისიებში ვიყავით წარმოდგენილი და სამწუხაროდ ყველაში არა, საიას ყავდა 500-მდე დამკვირვებელი, რომელიც უბანში აკვირდებოდა პროცესებს, ასევე საოლქო საარჩევნო კომისიის დონეებზე ვიყავით წარმოდგენილი და არაერთი საჩივარი გვაქვს პროცედურულ დარღვევებთან დაკავშირებით, ასევე შემაჯამებელ ოლქებთან დაკავშირებით. რაც შეეხება უკვე უშუალოდ არჩევნების გაყალბების საკითხებს, მნიშვნელოვანია, რომ თუ ეს ადამიანები თვლიან, რომ გაყალბდა მათ მიმართ არჩევნები, მტკიცებულებების ფაქტების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მიმართონ შესაბამის უწყებებს, რათა დაინტერესდეს სამართალდამცავი ორგანოები, ხომ არ ყოფილა მართლაც ისეთი ფაქტები, რომელიც სისხლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. ჩვენ რა თქმა უნდა ვაგრძელებთ დაკვირვებას, ვსწავლობთ შემაჯამებელ ოლქებს, რიგ შემთხვევებში გასაჩივრებული გვაქვს ამ ეტაპზე ველოდებით, როგორც საოლქო საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილებებს, ასევე შემდგომ უკვე მივიღებთ გადაწყვეტილებას ვიდაოთ თუ არა სასამართლოს დონეზე. რამდენიმე პროცესი არის ჩანიშნული, რომელიც ეხება ამომრჩეველზე ირიბი ზეგავლენის ფაქტებს, რომელიც ჯერ კიდევ კენჭისყრის დღეს დავაფიქსირეთ, გეხსოვებათ თქვენ, დილიდანვე გაკეთდა განცხადება, რომ რიგ-უბნებში ხდებოდა გახურული სიიდან, სამაგიდო სიიდან ამომრჩევლის რიგითი ნომრის ამოწერა, რათა იდენტიფიცირებული ყოფილიყო ამომრჩევლები, რაც შემდგომ შეიძლება საარჩევნო სუბიექტების მხრიდან სწორედ გარკვეული ქმედებების, ასე ვთქვათ, განხორციელებისთვის და გარკვეული მიზნებისთვის ყოფილიყო გამოყენებული. თითქმის ყველა ოპოზიციური ძალა აცხადებს, რომ გაყალბდა არჩევნები და ზოგიერთი მათგანი იმასაც ამბობს, რომ წელს ეს იყო უპრეცედენტო და ასეთი მასშტაბური გაყალბება სხვა წლებში არ ყოფილა. შეგვიძლია თუ არა წლევანდელ თვითმმართველობის არჩევნების შედეგებს ვუწოდოთ ტოტალურად გაყალბებული? ჩვენ რაც დავაფიქსირეთ და ჩვენი დამკვირვებლების მიერ რაც მოხდა იდენტიფიცირება დარღვევების, გარდა ამ ზეგავლენის მოხდენისა,
იკვეთებოდა პროცედურული ტიპის დარღვევები, რომლებსაც გავლენა შედეგებზე არ მოუხდენია. საია, როგორც გითხარით, თლიანად საქართველოს მასშტაბით იყო წარმოდგენილი გარდა ოკუპირებული ტერიტორიებისა, სადაც რა თქმა უნდა არჩევნები არ ტარდება და რაჭისა. ჩვენმა დამკვირვებლებმა მთელი დღის განმავლობაში, როგორც კენჭისყრის დღეს, ასევე შეჯამების პროცესში რიგი პროცედურული დარღვევები დააფიქსირეს და ამასთან დაკავშირებით არაერთი განცხადება საჩივარი იგივე შენიშვნა დააფიქსირეს ჩანაწერთა წიგნში. ეს პროცედურული დარღვევები ეხებოდა ისეთ საკითხებს, როგორიც იყო მაგალითად წილისყრის პროცედურის დარღვევა, ასევე გადასატანყულთან დაკავშირებული პრობლემები, აუმჩევლთა ერთიან სიაში არსებული პრობლემა, მაგალითად ასევე საინტერესო იყო განმეორებით არჩევნებში მონაწილეობის მცდელობა, თუმცა შემდგომ ეს ფაქტები აღიკვეთა. საინტერესოა ასევე უკვე ხმის დათვლის პროცესში გამოკვეთილი პროცედურული საკითხები, იგივე წინისყრა, როდესაც მცველთა გადანაწილება ხდება, ან შეჯამების პროცედურები და უნდა აღინიშნოს ასევე გარეთ ხარდამჭერების მობილიზება და კი ბატონო, რაც თითქმის ყველა არჩევნებზე არის ჩვენთან ასე ვთქვათ პრაქტიკა და ყოველთვის საია ამას აფასებს როგორც ირიბიზი გავლენის ფორმას და ყველაზე საინტერესო ტენდენცია იყო ის, რაც გამოვკვეთეთ და ვფიქრობთ, რომ ამ მხრივ უნდა გამახვილდეს უფრო მეტად ყურადღება და თუ საკანონმდებლო დონეზე ცვლილებები არის შესამუშავებელი, ამ მხრივაც უნდა ვიფიქროთ. ეს ეხება იმ ზეგავლენის და კენჭისყრის ფარულობის დარღვევას, რომელიც დილიდან გამოვკვეთეთ და ამ შემთხვევაში მთელი რიგი რეკომენდაციები გვაქვს შემუშავებული. ერთი, როდესაც დაკვირვებასთან გვაქვს საქმე, დაკვირვება არ უნდა აგვერიოს შემდგომ უკვე ინფორმაციის დამუშავებაში და ისეთი ინფორმაციის დამუშავებაში, რომელიც ამომრჩევლის პერსონალურ ინფორმაციას შეიცავს. საინტერესოა, რომ აღინიშნოს, რომ სამაგიდო სია კედლის საჯარო ვერსიისგან განსხვავებით იმ საჯარო კომპონენტებთან ერთად, რომელიც არის მაგალითად ამომრჩევლის სახელი, გვარი, დაბადების თარიღი, მისამართი და სიის რეგისტრაციის ნომერი, შეიცავს პირად ნომერს და ასევე დასტურდება ამომრჩევლის გამოცხადების საკითხი. უნდა აღინიშნოს, რომ ამ ინფორმაციის დამუშავების უფლებას თუ კონკრეტულად ვინ გამოცხადდა და ვინ არა, არ აქვს არავის ეს უფლება. საქართველოს კონსტიტუციით საქართველოსი არჩევნები ეს არის უფლება და არავალდებულება. შესაბამისად, საარჩევნო ადმინისტრაციაც, როდესაც ამუშავებს ამ ინფორმაციას, მხოლოდ აქტივობას სწავლობს და შემდგომ უკვე ამ აქტივობას შლის გენდერის მიხედვით, რამდენი ქალი გამოცხადდა და რამდენი კაცი და მას არ აინტერესებს ირმა პავლიაშვილი კონკრეტულად მოვიდა თუ არა, სწორედ აი რისი პრობლემაც გამოიკვეთა კენჭისყრის დღეს. ბოლოს მინდა გკითხოთ თამაზ მეჭიაურზე, მოიხადა თუ არა მან თქვენი ორგანიზაციის წინაშე ბოდიში იმ ძველი განცხადებების გამო, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებთან დაკავშირებით და მათ შორის საიასთან დაკავშირებით მას არაერთხელ გაუკეთებია. თამაზ მეჭიაურმა მოიხადა ბოდიში და მან განაცხადა და ყველა მედია საშუალებით გაშუქდა, რომ ჩვენ პროფესიონალები ვართ ჩვენი საქმის და რა თქმა უნდა საიასთვის არ აქვს მნიშვნელობა იმისა თუ როგორი პოლიტიკური შეხედულებების მოსაზრებების ადამიანთან გვაქვს საქმე ან როგორ პოლიტიკურ შეხედულებებთან ან მოსაზრებებთან ჩვენთვის მნიშვნელოვანია დაცული იყოს კანონი და კანონის უზენაესობა იყოს ქვეყანაში. სახელისუფლო პარტია გამარჯვებას ზეიმობს. ქართული ოცნების კანდიდატებმა ამ არჩევნებზე 50%-ზე მეტი ხმის აღება შეძლეს. დიახ, ეს იმ ამომრჩევლის 50%-ზე მეტია, რომელიც არჩევნებზე მივიდა. ამომრჩევლის აქტივობა კი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მთელი მოსახლეობის ნახევარზე ნაკლები იყო. სწორედ ამ შედეგმა მისცა მმართველ პარტიას თვითმმართველობის ორგანოებში ყველა ძირითადი პოსტის დაკავების უფლება. ერთი რამ არის აბსოლუტურად ცხადი, რომ ის ცვლილება, რომელიც 2012 წელს ქვეყანაში განხორციელდა პარტიის დამფუძნებლის ბიძინა ივანიშვილის მეთაურობით, რომელმაც მოიტანა ეს ძალიან მნიშვნელოვანი დემოკრატიული ცვლილება ქვეყანაში. და მე მინდა რომ სიამაყით თქვა, რომ 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები არის ქართული დემოკრატიის ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვება და უმნიშვნელოვანესი წინ გადადგმული ნაბიჯი. ამის პარალელურად მთავარმა ოპოზიციურმა ძალამ ნაციონალურმა მოძრაობამ, რომლის კანდიდატებმაც მეორე ტურში გასვლა მოახერხეს, გადაწყვიტა უარი ეთქვა მეორე ტურზე. იმ მასობრივი გაყალბების, შანტაჟის, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ფონზე, უპრეცედენტო ფონზე, რომელიც ამ არჩევნების დროს
გამოიყენა ხელისუფლება მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენ მეორე ტურში არ მონაწილეობთ. არჩევნების შედეგებით უკმაყოფილოა თბილისის მერობის კანდიდატი კახა კუკავაც, რომელიც ასევე ხმების მოპარვაზე საუბრობს. შეგახსენებთ, რომ მან ამ არჩევნებზე 1,25% აიღო. უკვე არჩევნების დღეს კუკავამ განაცხადა, რომ გაყალბების შემთხვევაში შესაძლოა მასობრივი აქციები დაწყებულიყო, თუმცა არანაირი აქცია არ ყოფილა. როგორ აფასებს არჩევნების შედეგებს კახა კუკავა? ამას ინტერვიუში მოვისმენთ. ბატონო კახა, ერთ-ერთი ყველაზე უცნაური ფაქტი, რაც ამ არჩევნებს უკავშირდება, არის ის, რომ საუბნო საარჩევნო ოლქის შემაჯამებელი ოქმის მიხედვით თქვენი ოჯახის ერთ-ერთმა წევრმა ხმა არ მოგცათ. რასთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე? დიახ, და ანალოგიური შემთხვევა ფიქსირდება ძალიან ბევრ სხვა საარჩევნო უბანზე, როდესაც ადამიანები მოდიან და ამბობენ, რომ მე ვარ ამ უბანზე რეგისტრირებული ამორჩეველი, მე მივედით შემოხაზე, ნომერი 3 ბლოკი, დემოკრატიული მოძრაობა თავისუფალი საქართველო და იმ უბნებზე ჩვენ გვაქვს 0 ხმა. ეს არის მასობრივად ყოველ მეორე მესამე საარჩევნო უბანზე მთელი საქართველოს მასშტაბით და ჩვენ დათვლებით მოპარული არის ხმების უპრეცედენტო რაოდენობა, რომელიც კი 90-იანი წლების შემდეგ საქართველოში დაფიქსირებულა. რატომ ამბობ 90-იანი წლების შემდეგ? იმიტომ რომ არჩევნები ჩვენთან ყოველთვის ყალბდებოდა ბოლო 25 წლის მანძილზე, მაგრამ შევარდნაძის დროსაც, სააკაშვილის დროსაც 2000-იან წლებში ხდებოდა არჩევნების გაყალბება მეტწილად არაქართულ რაიონებში, ან მაღალმთიან რაიონებში, მაგრამ თბილისში, ქუთაისში, დიდ ქალაქებში, როგორც წესი, ასეთი რამ არ ხდებოდა, ანუ კიდევ ესეთ იშვიათი გამონაკლისის. რატო არ ხდებოდა და ახლა რატო ხდება? იმიტომ რომ ეხლა ხელისუფლებამ ხმების ქურდმა ბიძინა ივანიშვილმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ დაამყაროს ახალი წესრიგი, მან გადაწყვიტა ოპოზიციის განადგურება მთლიანად. სააკაშვილი სამოცანა იყო პრეზიდენტის არჩევნების მოგება, შევარდნაძის სამოცანა იყო პარლამენტის არჩევნების მოგება, მაგრამ ივანიშვილის სამოცანა არის მთლიანად ოპოზიციის განადგურება, მან დანიშნა რამოდენიმე სატელიტი პოლიტიკური სუბიექტი, რომლებზეც უნდა გადანაწილდეს ხმები, ხოლო რეალური ოპოზიცია მთლიანად უნდა განადგურდეს და ამ არჩევნებში მან გასცა განკარგულება, რომ ბარიერს მიღმა დარჩენილიყო დემოკრატიული მოძრაობა, თავისუფალი საქართველო და ლეიბორისტული პარტია. მე გეტყვით ორ მაგალითს. პირველ დღეს არჩევნების შემდეგ, ანუ 22 ოქტომბერს ორმა საარჩევნო კომისიამ დააკმაყოფილა ჩვენი თხოვნა ხმების გადათვლის შესახებ. ერთი იყო ისნის უბანი, სადაც 6 ხმის ნაცვლად აღმოჩნდა, რომ ჩვენ გვქონდა 56 ხმა. მეორე ეს იყო სამთავისის საარჩევნო უბანი, სადაც კასპის ოლქში, სადაც აღმოჩნდა, რომ ჩვენ იქ სადაც გვეწერა 0 ხმა, 52 ხმა გვქონდა მიღებული. ანუ ორი საარჩევნო უბანი, სადაც ჩვენი საჩივარი დაკმაყოფილდა, აღმოჩნდა, რომ მოპარული იყო 92 ხმა. რა ხდება მე-13 უბანზე, სადაც არ გადაითვალა. რატომ? იმიტომ რომ როდესაც ნახეს ამ ორი საარჩევნო უბნის შედეგი, საშუალოდ 45-46 ხმა უბანზე, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მოგპარეს არა 1 ან 2 ან 3%, საშუალოდ ჩვენ მოგპარეს 80% თბილისში და რეგიონებში კიდევ უფრო მეტი. და აქედან გამომდინარე, გუშინ წინ ღამე გასცა განკარგულება ხმების მთავარმა ქურდმა ბიძინა ივანიშვილმა, რომ ხმების გადათვლა უნდა შეჩერდეს. და ამის შემდეგ მთაწმინდაზეც უარი ითქვა ხმების გადათვლაზე ვაკეშიც და მიღებული იქნა გადაწყვეტილება საჩივრების განუხილველად დატოვების შესახებ და გადაეცა ეს ყველაფერი სასამართლოებს. ანუ უბნების გადათვლა შეწყდა მას შემდეგ, რაც ყველა უბნის ორი უბანი გაიხსნა სულ და აღმოჩნდა, რომ საშუალოდ 40-50. და მიუხედავად იმისა, რომ სხვა ოპოზიციური ძალებიც თანახმა იყვნენ, როგორც ჩვენ ვიცით, რომ მე-13 უბნის ხმები ოპოზიციური პარტია, მათ შორის ჩვენმა ოპონენტებმა ცხარი დაგვიჭირეს ჩვენ ხმების გადათვლაში, მაგრამ ქართულმა ოცნებამ, რეწველებმა და ეგრეთ წოდებულმა დამოუკიდებელმა წევრებმა, ანუ ისინიც ქართული ოცნების მიერ კონტროლირებადი წევრები, ვინც არიან, მათ განაცხადეს უარი და საბოლოო ჯამში 7-5 წინააღმდეგ იქნა მიღებული იქნა გადაწყვეტილება გადათვლაზე უარის შესახებ. თუმცა ეს აცხადებს, რომ ამ უბანზე საჩივრის წერილი არ ჰქონდათ დაწერილი და სწორედ ამიტომ არ მოხდა გადათვლა. ანუ ცენტრალური საარჩევნო კომისია ამბობს, რომ საჩივარი არ იყო დაწერილი უშუალოდ კენჭისყრის დღეს, მაგრამ ძალიან უწუხოა, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის ის წარმომადგენლები, ვინც ეს განაცხადეს, იტყუებიან უტიფრად, ვინაიდან თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, არ არის რთული ეს ჟურნალისტებისთვისაც, საარჩევნო კოდექსის 73 მუხლის 303 პუნქტი, რომელშიც შავი თეთრზე წერია, რომ საჩივრის შეტანა შეიძლება კენჭისყრიდან 2 დღის განმავლობაში უშუალოდ საოლქო საარჩევნო კომისიაშიც, რაც გააკეთეს კიდევ ჩვენმა წარმომადგენლებმა და გარდა ამისა არის საარჩევნო კოდექსის 21 მუხლი დადგენილი წესი, სადაც მითითებული არის, რომ თვითონ კომისიას შეუძლია ჩაატაროს გადათვლა, თუ კი აღმოჩნდება, რომ არსებობს საეჭვო გარემოება. მაგაზე უფრო მეტი საეჭვო გარემოება რა უნდა არსებობდეს, როდესაც უშუალოდ ამორჩეველი
რომელიც ამბობს, რომ მე ხმა მივეცი და არა მარტო ხმა მივეცი, ეს ადამიანი მონაწილეობდა როგორც მთვლელი ხმების დათვლაზე საარჩევნო უბანზე, ამბობს, რომ მე გავიგონე, დავინახე, როგორ გამოაცხადა კომისიის თავმჯდომარემ, რომ ბლოკს მიღებული აქვს 15 ხმა, ხოლო ოფში ჩაიწერა 0. და კომისიის თქვენმა წევრმა რატომ მოაწერა ხელი შემაჯამებელ ოქს? იცით რა, ეს ბევრ გახდება საარჩევნო უბნებზე, ეს ნამდვილად შეიძლება ნაწილობრივ ჩვენი პასუხისმგებლობაც არის, მაგრამ 3700 უბანზე, სადაც ჩვენ საერთოდ ჯამში ათასობით ადამიანი გვყავს გამწესებული, ნამდვილად ვერ ვაგებთ ჩვენ პასუხს, რომ დღეს ტერორის რეპრესიების პირობებში ახლა იქ ყველა ადამიანი იქნება თუ არა პრინციპული, იქნება თუ არა ასე ვთქვათ, პროფესიონალი და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომაც ჩვენ ავიღეთ აქცენტი იმაზე, რომ ჩვენმა იურისტებმა მოამზადეს დოკუმენტები და ჩვენ ვიმზადეთ საალხო საარჩევნო კომისიას. დამეთანხმებით ეხლა რომ 3700 სოფელში შეუძლებელი არის, რომ ჩვენ გვყავდეს კვალიფიციური იურისტები, რომლებიც ყველგან მოიქცევიან, ასე ვთქვათ, სწორად და სამართლებრივად. არჩევნებამდე თითქმის ყველა ოპოზიციური ძალა, ასევე არაერთი ექსპერტი აცხადებდა, რომ აუცილებლად იქნებოდა მეორე ტური და ამიტომაც ოპოზიცია არ გაერთიანდა და ოპოზიციური ელექტორატი დაიყო. თუმცა მეორე ტური არ შედგა. ბიძინა ივანიშვილმა ფული გადაუხადა ოპოზიციურ პარტიებს და რამდენიმე დამოუკიდებელ კანდიდატს იმისთვის, რომ ერთიანი კანდიდატის შესახებ შეთანხმება არ შემდგარიყო. მე ვიყავი ინიციატორი, რომ თბილისის მერობის ერთიანი კანდიდატი ყოფილიყო. გიორგი ვაშაძე იყო ერთ-ერთი ინიციატორი. არა, გიორგი ვაშაძე არ იყო, ეს ტყუილი არის. გიორგი ვაშაძე ამბობდა, რომ მხოლოდ პროდასავლური ძალების, ანუ თვითონ და ნაციონალები და რაღაც ძველი ნაციონალების და ახალი ნაციონალების გაერთიანებაზე საუბრობდა. ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ მთელი არა საპარლამენტო ოპოზიცია უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი ერთიანი კანდიდატი და ეს რომ იყოს სწორი შეთავაზება, ეს დადასტურდა თიანეთში. თიანეთში ჩვენ არა უბრალოდ თიანეთის ხალხმა მოიგო იმის გამო, რომ იქ იყო ერთიანი კანდიდატი. და ეხლა უკვე დღესავით ნათელია, რომ ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი კანდიდატები, ოპოზიციური პარტიები, რომლებიც სხვადასხვა მიზეზით უარს ამბობდნენ ერთიანობაზე, ყველანი იყვნენ და არიან მართული ბიძინა ივანიშვილის მიერ. თქვენ გამოდის ფიქრობთ, რომ ოპოზიციამ შეცდომა დაუშვა, დიდი შეცდომა დაუშვა, იმით რომ ერთიანი ძალებით არ შეუძლია ოპოზიციის დიდი ნაწილი იყო მოსყიდული, შეცდომა სხვა რამე, ისინი იყვნენ მოსყიდული. და მათ სპეციალურად გააკეთეს ეს. ამისთან მიუხედავად კალაძე პირველ ტურში ბარიერი ვერ გადალახა, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ციფრები. არჩევნებში მონაწილეთა საერთო რაოდენობის გაყალბების შემდეგაც კი კალაძეს აღებული აქვს 59%. და მხოლოდ მას შემდეგ, რაც გამოაკლეს არჩევნებში მონაწილეთა საერთო რაოდენობას ბათილი ბიულეტენები, რაც ამ არჩევნებზე იყო უჩვეულოდ მაღალი. მხოლოდ ამის შემდეგ იქნა მიღწეული ის შედეგი, რომ კალაძის პროცენტმა ხელოვნურად დაიწია. არჩევნებში მონაწილეთა რაოდენობა შეგიძლიათ ნახოთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე. მე შეგიძლიათ ნახოთ რამდენმა ადამიანმა მისცა ხმა კალაძეს და თქვენ ნახავთ, რომ ეს არის 50%-ზე უფრო ნაკლები ბევრად. ასევე არაერთი ექსპერტი აცხადებდა იმასაც, რომ თქვენ და ირმა ინაშვილი გაიყოფდით იმ ამორჩეველთა ხმებს, რომლებიც პრორუსულ ორიენტაციას ემხრობიან. ჩვენ ექსპერტები არიან ფორმალურად ექსპერტები, მოდი ვთქვათ, რას ნიშნავს ექსპერტი ქართულ სინამდვილეში. ადამიანი, რომელსაც ფულს უხდის ბიძინა ივანიშვილის ფონდი. აი ამას ნიშნავს და რომ იმისთვის, რომ ტელევიზორში ელაპარაკოს ჭორები. ამიტომაც ჩვენ ირმა ინაშვილთან არაფერი ბევრი საერთო ელექტორატი არ ყოლია და ნუ ვინც ირმას მისცა ხმა ღმერთმა მშვიდობაში მოახმაროს, ვინც ჩვენ მოგცა, ჩვენ ვთხოვთ იმ ხალხის ხმებს. აფრში შეშ არის ხმების გაყოფა, ჩვენ გამოდიოდით აბსოლუტურად სხვა პლატფორმით ამ არჩევნებში, ირმა ინაშვილი გამოდიოდა სხვა პლატფორმით. რას იცავთ ახლა, როდესაც უარი ჩვენ თავი ამოცანა არის, რომ საერთაშორისო მასშტაბით დადგინდეს ძალიან მყარი მტკიცებულებებით, უტყუარი მტკიცებულებებით და მომზადეს ბევრი დოკუმენტი, რომ ბიძინა ივანიშვილი არის ხმების ქურდი, ბიძინა ივანიშვილი არის ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის მეთაური, რომ საქართველოში არის კრიმინალური რეჟიმი და რომ ეს ყველაფერი დოკუმენტებით და მტკიცებულებებით გაყალბებული ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაში იქნეს სათანადოდ მოსმენილი. პრინციპში ჩვენ ბრუნდებით 2005, 2006, 2008, 2009 წლებში, როდესაც ჩვენ იგივეთი ვიყავით დაკავებული, ოღონდ მაშინ სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ, დღეს ჩვენ გვყავს უარესი რეჟიმი და ჩვენი ამოცანა არის, რომ როგორც სააკაშვილის რეჟიმი ვამხილეთ, რაც გახდა სააკაშვილის დამხობის საფუძველი, იმისთვის, რომ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის დაემხოს და ბიძინა ივანიშვილი წავიდეს კლდანის სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში, ამისთვის აუცილებელი არის ჯერ მისი ხილება. ხილება არის აუცილებელი წინაპირობა იმისთვის, რომ მოხდეს რეჟიმის დემონტაჟი. თქვენ იმედი გაქვთ, რომ ბიძინა ივანიშვილის პასუხისგებაში აუცილებელი. მე მახსოვს, როდესაც მაშინ უფრო ახალგაზრდა ვიყავი, მაგრამ არის ტელეარქივებში. მე ვაფრთხილებდი მიხეილ სააკაშვილს 2006-დან, როდესაც გირგვლიანის მკვლელობა მოხდა, 2007-ით 7 ნოემბრის მოვლენების შემდეგ, 2008 წლის გაყალბებული არჩევნების შემდეგაც, რომ შენ გახდები ძებნილი. რომ შენ მიქცემენ სიცხის სამართლის პასუხისგებაში და მახსოვს, რომ ეს მიხეილ სააკაშვილს ასე ვთქვათ, სასაცილოდ არ ყოფნი და დღეს ის არის ძებნილი
და შეიძლება ბატონ ივანიშვილსაც დღეს ეს სასაცილოდ არ ყოფნიდეს, მაგრამ ძალიან ცოტა დრო დაჭირდება ამას. ერთი ან ორი წელიწადი და ბიძინა ივანიშვილი აუცილებლად იქნება ძებნილიც, აუცილებლად მას დაავადებენ ხერბოლკირებსაც და აუცილებლად ნახავთ მას საქალაქო სასამართლოშიც და კლდანის ციხეშიც. საერთო ჯამში არჩევნებმა ძალიან ჩვეულებრივად ჩაიარა. გამარჯვებული ზეიმობს, ოპოზიცია დარღვევებზე საუბრობს, ქალაქის პრობლემები კი ჯერ ისევ მოუგვარებელი რჩება. ყველაფერი ისეა, როგორც ყოველთვის. ძალიან მალე ყველა პოლიტიკური ძალა ისევ ჩაერთვება ახალ ბრძოლაში. ბოლო საპრეზიდენტო არჩევნები, რომელზე უარიც მოქალაქეებმა თავად თქვეს 2018 წელს ჩატარდება. შეგახსენებთ, რომ ახალი კონსტიტუციის მიხედვით, რომელიც ქართულმა ოცნებამ შეიმუშავა და დაამტკიცა, ჩვენ ასე ხშირად აღარ მოგვიწევს ხმის მიცემა. აღარ მოგვიწევს ვიფიქროთ, როგორი არჩევანი გავაკეთოთ. აღარ მოგვიწევს პრეზიდენტის არჩევა, რომელსაც შეეძლო თითოეული მოქალაქის ინტერესების წარმომადგენელი ყოფილიყო. ჩვენ თვითონვე ვთქვით უარი ამ უფლებაზე, როცა არჩევნების დღეს სახლებში დავრჩით. პრეზიდენტმა მარგველაშვილმაც კი, რომელიც თითქმის მთელი წელი საკონსტიტუციო ცვლილებების წინააღმდეგ გამოდიოდა და მას არადემოკრატიულს უწოდებდა, პრეზიდენტმაც კი, რომელმაც ცვლილებათა პაკეტს ვეტო დაადო, რატომღაც მოულოდნელად გადაწყვიტა ახალ კონსტიტუციაზე ხელის მოწერა. მათ, ვინც ჩვენსავით ვერ გაიგო, მართველი გუნდისთვის საუკეთესო კონსტიტუცია რატომ ვერ გახდა ასეთივე საუკეთესო ოპოზიციისთვის, არასამთავრობო ორგანიზაციებისათვის და პრეზიდენტისთვის. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. 117 მომხრე და 7 მოწინააღმდეგე. პარლამენტმა ქვეყნის მთავარი კანონი კონსენსუსის გარეშე დაამტკიცა. თითქმის 1 წელია, რაც საკონსტიტუციო ცვლილებები მწვავე კამათისა და დაპირისპირების საგნად იქცა. საბოლოოდ კი საპარლამენტო უმრავლესობამ პრეზიდენტის ვეტო დაძლია და არ გაიზიარა 6 პუნქტად გაწერილი მოტივირებული შენიშვნები, რომელიც პრეზიდენტმა და ოპოზიციურმა სპექტრმა ერთობლივად შეიმუშავეს. საკონსტიტუციო ცვლილებების პაკეტი, რომელიც პრეზიდენტის ადმინისტრაციამ და ოპოზიციამ ერთობლივად შეიმუშავა, რომელ საკითხებს შეიცავს, რომლებიც მოქალაქეებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ მოცემულ შემთხვევაში საქმე გვაქვს უპრეცედენტო პროცესთან, რომელიც საქართველოს ბოლოდროინდელი დამოუკიდებლობის ისტორიაში არ მომხდარა, რომ მსგავსი მასშტაბის პოლიტიკური შეთანხმება კონსტიტუციურ ცვლილებებთან ან თუნდაც სხვა რაიმე ასეთ მნიშვნელოვან თემაზე შემდეგ არ იყოს. აქ არის 5 ძირითადი საკითხი, რომელიც შეიძლება თავის მხრივ შედგებოდეს ქვე საკითხებისაგან, მაგრამ 5 მთავარი თემა არის და პირველივე გვერდზე ხაზგასმული იქნა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი თემები აქედან არის პრეზიდენტის პირდაპირ არჩევის წესი და პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლა უკვე 2020 წელსვე. ცხადია, აქვე ხაზგასმულია ბონუსების სამართლიანი განაწილების, პროპორციული განაწილების აუცილებლობაც. ამ საკითხთან ჩამონათვალში ასევე არის არანაკლებ მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც ეხება სასამართლოს დამოუკიდებლობის გაძლიერებას, ეროვნული უშიშროების საბჭოს როგორც კონსტიტუციური ორგანოს შენარჩუნებას და პარლამენტის საზედამხედველო ფუნქციის გაძლიერებას. ეს არის ის საკითხები, რომლებზეც ასეთი ფართო მასშტაბის შეთანხმება იქნა მიღწეული. ჩვენ ავიღეთ სამუშაოდ ქართული ოცნების მიერ უკვე 2 მოსმენით მიღებული კონსტიტუციის პროექტის ვერსია, შეთანხმდნენ მუშაობის შემდეგ წესზე, რომ შეიცვლებოდა, შეთავაზებული იქნებოდა მხოლოდ ის ცვლილება, რომელზეც ყველა აი ამ დისკუსიაში ყველა პოლიტიკურ პარტიას ექნებოდა თანხმობა. წარმოიდგინეთ 20 პოლიტიკური პარტია მონაწილეობდა ამ სხვადასხვა მოსაზრებების მქონე და თითოეული წარმომადგენელი ამა თუ იმ პარტიის ცხადია მოდიოდა აქ პარტიის საერთო ხედვით, თუმცა პარტიაში მე ვიცი, რომ აზრთა სხვადასხვაობა იყო და წარმოიდგინეთ რა მასშტაბის კონსენსუსია საუბარი, ჯერ პარტიები შიგნით ათანხმებდნენ, შიგნით პარტიულ შეთანხმებას აღწევდნენ, მერე ეს პარტიული შეთანხმება მოდიოდა ამ შეხვედრაზე და აქ უკვე ამდენი პარტია თანხმდებოდა სხვადასხვა საკითხზე და ერთ პოლიტიკურ პარტიასაც რომ ჰქონოდა განსხვავებული ხედვა იმ 5 საკითხზე, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, შეთანხმება არ მიიღწეოდა. მართველი გუნდი მიიჩნევს, რომ ეს არის ეროვნულ ინტერესებზე დაფუძნებული ევროპული კონსტიტუცია და სახელმწიფოს გაძლიერებას შეუწყობს ხელს. განსხვავებული პოზიცია აქვთ პრეზიდენტის ადმინისტრაციას, ოპოზიციასა და არასამთავრობო ორგანიზაციებს. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ ხელისუფლებამ მხოლოდ საკუთარი მიზნებით იხელმძღვანელა და უგულებელყო როგორც საქართველოს მოსახლეობის ინტერესები, ასევე ევროსაბჭოს ვენეციის კომისიის რეკომენდაციები. ჩვენ
დღევანდელი ძალიან დაუხვეწავი დოკუმენტი, შეცვალეთ ძალიან დახვეწილი კონსტიტუციით, რომლითაც როგორც ვენეციის კომისიამ აღნიშნა, როგორც სხვა საერთაშორისო ავტორიტეტულმა ორგანიზაციებმა აღნიშნეს, ყალიბდება ძალიან დახვეწილი ევროპული ტიპის საპარლამენტო მმართველობის სისტემა. ეს არის ნამდვილად ძალიან დიდი მიღწევა, ეს არის ისტორიული გადაწყვეტილება, ეს იყო ამორჩევლისთვის მიცემული დაპირება ჩვენი მხრიდან და ჩვენ ეს დანაპირები პირნათლად შევასრულეთ. ბატონმა ვანომ აღნიშნა, რომ ჩვენს შევძელით ის, რაც აქამდე ვერავინ შეძლო. ნამდვილად, ბატონებო და ქალბატონებო, თქვენ შეძელით ის, რაც აქამდე ვერავინ შეძლო. თქვენ შეძელით ის, რომ რადიკალურად განსხვავებული და დაპირისპირებული პოლიტიკური შეხედულებების მქონე პოლიტიკური პარტიები პარლამენტში შიგნით, ისე როგორც პარლამენტს გარეთ, ვთანხმდებით, რომ ეს კონსტიტუციის დოკუმენტი არის ქვეყნისთვის საზიანო. თქვენ შეძელით ის, რომ პრეზიდენტი, რომელიც თქვენი პოლიტიკური გუნდის სახელით აირჩა, ეთანხმება სრულიად ოპოზიციურ სპექტრს და აჟღერებს მათ პოზიციას დღევანდელი მოტივირებული შენიშვნების სახით, რომ ეს კონსტიტუცია არის საზიანო ჩვენი ქვეყნისთვის. რატო აბრძელებთ პრინციპულად საზოგადოების მოტყუებას და რატომ იძახით, რომ არის ერთპარტიული, როდესაც 5 პარტიაა წარმოდგენილი აქ ამ შემთხვევაში? როცა ახსენებთ, რომ მხოლოდ ერთმა პარტიამ დაუჭირა მხარი ამ კონსტიტუციას, გავიწყდებათ, რომ არსებობს ასევე დამოუკიდებელი დეპუტატები და ეს არის საკმაოდ შეურაცხყოფელი ჩემ ამომრჩევლებისთვის. პარტიების რაოდენობა დაითვალეთ უმრავლესობაში, რომ კონსენსუსი როგორ არ არის, ჩვენ აქ 20 პარტია ვართ, ან 51-იო და ზოგიერთი მათგანი რეალურად არსებული პარტია. ვადასტურებ, ბატონ ძიძიგურს უდასტურებ. ზოგიერთი მათგანი ისტორიის მქონე პარტია. ეგ რა შუაშია? თქვენ ახლა დაგვცინით მართლა ვერ ხვდებით, რომ კონსენსუსზე ლაპარაკია ძირითად დაპირისპირებულ პოლიტიკურ ძალებს შორის კონსენსუსზე. თორე ეგრე მართლა პარტიაში გაიყავით კიდე და 80-ნი იქნებით. ეგ არის ტესტი, თქვენ გონიათ, რომ სადმე ეგ ითვლება კონსენსუსად? დაპირისპირების საგნად რამდენიმე ძირითადი საკითხი იქცა. ეგრეთ წოდებული ბონუსების სისტემის გაუქმება და გადაუნაწილებელი მანდატების პროპორციულად გაყოფა. 2020 წლისთვის პარტიებისთვის საარჩევნო ბლოკების ერთჯერადად შექმნის უფლების მინიჭება. პრეზიდენტის პირდაპირი წესით არჩევის შენარჩუნება მანამ, სანამ ორპალატიანი პარლამენტი შეიქმნება. ერთ-ერთი მთავარი საკითხი კი საპარლამენტო არჩევნების შერეული სისტემის გაუქმებას უკავშირდება არა 2024, არამედ 2020 წლიდან. ქვეყანას ჭირდება არა ბუტაფორიული პრეზიდენტი, არამედ პრეზიდენტი, რომელსაც აქვს თავისი მნიშვნელოვანი როლი ქვეყნის ცხოვრებაში და ასევე ქვეყნის როგორც თავდაცვაში, ასევე საგარეო ურთიერთობების განხორციელებაში და შესაბამისად ეს მნიშვნელოვანი ინსტიტუტი უნდა იყოს გაძლიერებული და გამართული სწორედ ხალხის მიერ ხმების მიცემის პროცედურით და შესაბამისად ამისა ჩვენ გვეყოლება არა რომელიმე პარტიის მარიონეტი პრეზიდენტი, რომელიც დამოკიდებული იქნება ამ პარტიაში არსებულ შიდა რაღაცა განწყობილებებზე, არამედ სწორედ ხალხის მიერ პირდაპირ არჩეული პრეზიდენტი. აქედან გამომდინარე, ეს არის ერთ-ერთი საკითხი, რომელიც ჩვენ გვაღელვებს, ასევე არის პარლამენტის არჩევის წესის თემა, რადგანაც ივანიშვილის ხელისუფლებამ რატომღაც გადაწყვიტა, რომ მას შემდეგ რაც შეიცვლება სისტემა და პროპორციულზე გადავა, ყველა ის ხმები, რომელიც არ იქნება გადანაწილებული, რადგანაც გარკვეული რაოდენობა პარტიებისა ვერ გადალახავს 5%-იან ბარიერს, ეს ყველა ხმები წაიღოს ერთმა პარტიამ, ამ შემთხვევაში გამარჯვება პარტიამ. შეიძლება ჩვენთვის პრაგმატულად, ვინც ვაპირებთ არჩევნებში გამარჯვებას, ეს კარგიც იყოს, მაგრამ აშკარაა, რომ ეს არასწორია. მაყურებელს რომ აუხსნათ, თქვათ რა, განსხვავება მაჟორიტარულ და პროპორციულ სისტემებს შორის და მაჟორიტარული სისტემის, თქვათ, გაუქმდება თუ დარჩება, ამან რა დადებითი ან უარყოფითი შედეგები შეიძლება მოიტანოს და ეს აისახება თუ არა პირდაპირ მოქალაქეებზე. მაჟორიტარული სისტემა პროპორციულ სისტემასთან ერთად შესაძლებლობას აძლევს არჩევნების დროს იმ პარტიას, რომელიც არჩევნების დროს არის, ვის ხელშიც არის ხელისუფლება, ეს პარტია იღებს მნიშვნელოვან უპირატესობას, მისი კანდიდატები იღებენ მნიშვნელოვან უპირატესობას სხვა პარტიების კანდიდატებთან შედარებით. ეს არის ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული რესურსი, ანუ ძალაუფლების ხელში ქონა, ეს არის ფინანსური რესურსები
ეს არის სახელმწიფო სისტემა, რომელიც ზოგჯერ პირდაპირ ღიად, ზოგჯერ ფარულად მონაწილეობს ამ საარჩევნო პროცესში, რის შედეგადაც მმართველი პარტიის კანდიდატები უგებენ სხვა კანდიდატებს და ამის დასტური არის 90 წლიდან მოყოლებული ყველა საპარლამენტო არჩევნები. შედეგად ვიღებთ საბოლოოდ პარლამენტის არჩევნების შემდეგ ვიღებთ ისეთ სურათს, რომ პარტია, რომელმაც პროპორციულ არჩევნებში აურჩეველთა ხმების ნახევარზე ნაკლები მიიღო, პარლამენტში მაჟორიტარულ არჩევნებში გამარჯვების ხარჯზე იღებს 60 ან 70%-იან და ზოგჯერ უფრო მეტ უმრავლესობასაც. მაჟორიტარული არჩევნების დროს ისიც კი შესაძლებელია, რომ ყველა მანდატი მხოლოდ ერთი პარტიის კანდიდატებმა მოიპოვონ და ჩვენ მივიღოთ წმინდა წყლის ერთპარტიული პარლამენტი, რაც იქნება კატასტროფის ტოლფასი. ამიტომ არის შემოღებული ხოლმე ისეთი საარჩევნო სისტემები, რომელიც გამორიცხავს ერთი პარტიის მიერ ასეთი დიდი უმრავლესობის მიღებას. ამის შესაძლებლობას იძლევა მხოლოდ პროპორციული საარჩევნო სისტემა. ამიტომ არის საჭირო პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლა. მომდევნო საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება შერეული სისტემით, ხოლო ამის შემდეგ უკვე გადავალთ ჩვენ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე ბონუსის, ასე ვთქვათ, დანამატით. ეს არის ის კონსენსუსი, რომელიც შედგა. რაც შეეხება მომდევნო არჩევნებს, აქ ჩვენ ქონდა საუბარი იმაზე, რომ შესაძლებელია დავწიოთ ერთჯერადად საარჩევნო ბარიერი მომდევნო არჩევნებში შერეული სისტემის პირობებში. მივიღეთ გადაწყვეტილება იმისათვის, რომ პარტიები განვითარდნენ, გარდა იმისა, რომ ამას უზრუნველყოფს მოხსნა იმ დათქმის, რომ ბლოკების სისტემა უქმდება, ამასთან ერთად იქნება 3%-იანი ბარიერი, რომელიც პარტიების განვითარებას ბუნებრივია ძალიან შეუწყობს ხელს. ამ ცვლილებების შედეგად ბონუსების მექანიზმი გამორიცხავს რომელიმე პოლიტიკური პარტიის მიერ პარლამენტში მანდატების ჭარბ კონცენტრაციას, შესაბამისად უზრუნველყოფს მართველი პირველ ადგილზე გასული პარტიისა და ოპოზიციური პარტიების სრულფასოვან მონაწილეობას საპარლამენტო პროცესში. საპარლამენტო არჩევნების სისტემის ცვლილებასთან ერთად უთანხმოების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი პრეზიდენტის პირდაპირი არჩევის წესის გაუქმებაც იყო. იყო ბევრი საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს კომისიის მიზანი იყო პრეზიდენტის სტატუსის და უფლებამოსილების შეზღუდვა. სტატუსი რჩება ზუსტად ისეთი, როგორც არის განსაზღვრული დღეს მოქმედი კონსტიტუციით, ეს არის მაღალი სტატუსი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ საქართველოს პრეზიდენტი არის სახელმწიფოს მეთაური. რაც შეეხება პრეზიდენტის არჩევის წესს, ამასთან დაკავშირებითაც ჩვენ გვქონდა სერიოზული დისკუსიები კომისიის ფორმატში, სხვა ფორმატებშიც წარმოდგენილი იქნა უამრავი არგუმენტი, რომელიც მეტყველებს პრეზიდენტის არაპირდაპირი არჩევის წესის უპირატესობაზე. მოკლედ ახლა როგორც გისმინეთ, პატივცემულ კოლეგებო უმრავლესობიდან, ლიდერებო ბატონო არჩილ ბატონო მამუკა, ძალიან უკმაყოფილო ხართ პრეზიდენტის საქციელით, ხო სწორად მივხვდი, ხო? პრეზიდენტ მარგულაშვილის. ხო, ვიცი, მაგრამ უკვე ჩანს, რომ ძალიან უკმაყოფილო ხართ თქვენი შეფასებით, თქვენი აზრით პრეზიდენტი იქცევა ძალიან უპასუხისმგებლოდ, ცუდი პრეზიდენტი ყავს ძალიან. საზიანო ჩვენი ქვეყნისთვის. ხო არ მეშლება რამე. თუ მეშლება, მანიშნეთ, რომ არასწორად გავიგეთ თქვენი გამონათქვამები. არასწორად გავიგე, იმიტომ რომ ეს იყო სულისკვეთება თქვენი, რომ ძალიან დამაზიანებელი პრეზიდენტი ყავს დღეს პირდაპირ არჩეული. პრობლემა გავიხსენო. ხო არ გახსოვთ, რომელი პარტია უჭერდა მაგ პრეზიდენტს ხარს? რომელი პარტიის წარდგენილი იყო? რა ერქვა მაგ პარტიას? ქართული ოცნება, მადლობა. უფრო სწორად, უფრო კორექტული იყო იმ კაცის გვარი ხო გახსოვთ, ვინ შეარჩია ეგ პრეზიდენტი? ხო? ის ზენი კაცი, ბიძინა ივანიშვილი. და რა მაინტერესებს, მაგრამ მაშინ შეცდით მაგრად თუ ეხლა ცდებით? ეგ ერთდროულად როგორ იქნება? მაშინ მაგრად ჭამეთ, რომ ესეთი კაცი წარადგინეთ თუ ეხლა ცდებით? და ისე არ გინდა დაფიქრეთ, იქნებ სხვა რაღაცებში ცდებით. იქნებ პრემიერიც შეეშალა იმ ბრძენ კაცს. პირველიც და მეორეც. ეხლა ეგეთი შეცდომა თუ დაუშვა. და რა დასკვნა გამოიტანეთ აქედან, რომ ამიტომ მეტი რომ აღარ შეგეშალოთ ბჭყალებში, ქართულ ხალხს აღარ უნდა მიანდოთ არჩევნის თავისუფლება, ხო? ეგ არის ხო დასკვნა. გიორგი მარგველაშვილმა თავის გამოსვლაში პრეზიდენტის არჩევის წესებს გამახვილა ყურადღება და თქვა, რომ ხალხს არ უნდა წაართვან იმის უფლება, რომ მათ აირჩიონ საკუთარი პრეზიდენტი თავად. იმის გათვალისწინებით, რომ პრეზიდენტის უფლებამოსილება დღესდღეობით არის საკმაოდ შეზღუდული. ხომ არ ეკარგება იმას აზრი, ვინ აირჩევს პრეზიდენტს? ეს იქნება უბრალოდ პრეზიდენტის ინსტიტუტის
ისეთი გამოშიგნა, რომ მისი გაუქმების ტოლფასი იქნება ეს ყველაფერი. თუ პრეზიდენტს მინიმალურ უფლებამოსილებებს დაუტოვებს, ბუნებრივია ის ვეღარ იქნება საპირწონე ნებისმიერი სხვა ძალის. კიდაც უმრავლესობისა პარლამენტში, კიდაც კონსტიტუციური უმრავლესობისა, კიდაც მთავრობის. არადა პრეზიდენტის ფუნქცია სწორედ ეს არის. რომ იყოს საპირწონე, როდესაც ხდება სერიოზული ძალაუფლების კონცენტრაცია, დარჩეს რომელიღაცა ხელისუფლების შტო, რომელიც ამაში არ მონაწილეობს და პირიქით მიუთითებს იმ სფეროებზე და ხარვეზებზე, რომელიც შეიძლება წარმოიშვას. თუმცა ასევე პრეზიდენტის პირდაპირ არჩევა არის ის ძალა, რომელიც პრეზიდენტს აქვს. როდესაც მას ხალხს წავართმევთ ამ უფლებას, თუ ადრე ის მიდიოდა და საარჩევნო უბანზე და ხმას აძლევდა და შემდეგ იცავდა ამ ხმას. ახლა არსებობს ვერსია, რომ ჩვენ ყველანი უნდა ვისწრეთ სახლში და 300 ადამიანი დებატების გარეშე დახურულ შენობაში გადაწყვეტს, ვინ იქნება შემდეგი პრეზიდენტი. კონსტიტუციის ახალ რედაქციაზე საუბრისას პარლამენტის თავმჯდომარე განსაკუთრებით უსვამს ხაზს ისეთი საკითხების დახვეწასა და მოწესრიგებას, რომლებიც უკავშირდება სახელმწიფოს სუვერენიტეტის, თავდაცვისა და უსაფრთხოების განმტკიცებას. ამაზე განსხვავებული შეხედულება აქვთ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. ვფიქრობ, რომ უშუალოების საბჭოს გაუქმების თემა ცალსახად ნეგატიური ფაქტია და ძალიან ცუდი სიგნალია. მოდით შევხედოთ ჩვენ სამეზობლოს რა ვითარებაში ჩვენ ვიმყოფებით და ეხლა უმაღლეს მთავარსარდლის დატოვება უშუალოების საბჭოს გარეშე წარმოუდგენელი მოვლენა, ეს არის პირდაპირ შესუსტება ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის, ეს არის პირდაპირ შესუსტება ქვეყნის უსაფრთხოების. ამავდროულად საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ უმაღლეს მთავარსარდალს თურმე შეერაღებული ძალები არ ემორჩილება, ძალიან მსუბუქად რო ვთქვათ, გარკვეული კომიკური განცხადება. ვინაიდან ერთი წუთი რომ დაუშვათ, რომ ასე იყოს. გვაშოროს ეს თემა ღმერთმა, მაგრამ ერთი წუთი დაუშვათ, რომ საქართველოში უმაღლეს მთავარსარდალს არ ექვემდებარებოდეს შეერაღებული ძალები, ისეთი ვირტუალური დაშვება გავაკეთოთ. თუ ეს პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან, უმაღლეს თანამდებობის პირის მხრიდან ასე ღიად უნდა ითქვას. იმ დროს და იმ ვითარებაში, რა ვითარებაში ჩვენ ვიყოფებით. რა მესიჯია ეს თქვათ ოკუპანტისთვის, რომელიც აი აქ, აი ამ წერტილიდან 40 კილომეტრში დგას. რა მესიჯია ეს ცხინვალში, რა მესიჯია ეს სოხუმში და რა მესიჯია ეს მოსკოვში, რომ უმაღლეს მთავარსარდალს შეერაღებული ძალები არ ექვემდებარება. ცხადია, ეს არის თემები, რომელთაც შეუძლებელია გადავფაროთ ის ძირითადი საკითხები, რომელიც დაკავშირებულია კონსტიტუციას. უფრო დეტალურად რომ აგვიხსნათ კონკრეტულად, რაშია განსხვავება, რა ერქმევა ამ საბჭოს და ვთქვათ პირველი პირებიდან ვინ უხელმძღვანელებს მას? პირველ რიგში ეს არის პრეზიდენტის სადაცვირო ორგანო, შესაბამისად კონკრეტულად სახელს რაც შეეხება, მთავარი არის მისი სტრუქტურა, არსებობის პრინციპი, როდესაც ვსაუბრობთ, რომ უმაღლეს მთავარსარდალი იღებს გადაწყვეტილებას საომარი მოქმედებების დროს, ბუნებრივია მას სჭირდება სადაცვირო ორგანო. უმაღლეს მთავარსარდალი ქვეყნის უსაფრთხოებაზე უნდა იღებდეს ინფორმაციას მუდმივად და ის არ უნდა იგებდეს ომამდე 1 საათით ადრე, თუ რომელ ქვეყანას გამოუცხადა მისმა შეერაღებულმა ძალებმა ომი და ის არ უნდა იყოს უბრალოდ სტატისტის როლში, როდესაც მას მიუტანენ ხელმოსაწერად დოკუმენტს საომარი მდგომარეობის გამოცხადებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ უშუალოების საბჭო არსებობდეს ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებისთვის. საპარლამენტო უმრავლესობამ საკონსტიტუციო კომისიის შექმნის შემდეგ არაერთხელ განაცხადა ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინების შესახებ. საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებული დასკვნის პროექტი ვენეციის კომისიამ საქართველოში 22 სექტემბერს გამოაგზავნა. მასში აღნიშნული ყველაზე მნიშვნელოვანი კრიტიკა პროპორციულ საპარლამენტო სისტემაზე გადასვლის 2024 წლისთვის გადავადებას შეეხება. თუმცა იქვე ხაზგასმულია, რომ ამ იმედგაცრუებას გარკვეულწილად აკომპენსირებს 2020 წლის არჩევნებისთვის ბლოკების შექმნის დაშვება, ერთჯერადად 3%-იანი ბარიერის შემოღება და ასევე 2024 წლისთვის გადაუნაწილებელი მანდატებისთვის ბონუსური სისტემის გაუქმება. თუმცა გარდა 3%-იანი ბარიერისა, საქართველოს ხელისუფლების ეს დაპირებები მესამე მოსმენით დამტკიცებულ პროექტში არ შესულა და მათ ქართული ოცნების მტკიცებით ცალკე გაიტანენ. დოკუმენტი არის აბსოლუტურად პოზიტიური და აღიარებულია ის ძალიან დიდი პროგრესი, რომელსაც მიაღწია
აღწია საქართველოს პარლამენტმა საკონსტიტუციო რეფორმის განხორციელების სახით. გარდა ამისა, გარდა დოკუმენტისა, დღეს არაერთი განცხადება გაკეთდა ვენეციის კომისიის პრეზიდენტის მხრიდან, ასევე იმ ექსპერტების მხრიდან, რომლებიც წერდნენ დასკვნა საკონსტიტუციო რეფორმასთან დაკავშირებით და მათ უაღრესად დადებითად შეაფასეს საკონსტიტუციო ცვლილებები, მათ აღნიშნეს, რომ ეს ცვლილებები უზრუნველყოფს საქართველოში დემოკრატიული განვითარების პროცესის შეუქცევად გაგრძელებას. კონსტიტუცია, რომელიც ჩვენ მივიღეთ, გახლავთ უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი შრომის შედეგი და მინდა თქვა, რომ საპარლამენტო გუნდმა ირაკლი კობახიძის ხელმძღვანელობით მართლაც და ძალიან დიდი სამუშაო ჩაატარა იმისათვის, რომ კონსტიტუცია ყოფილიყო ისეთი, როგორადაც არის მიღებული. ეს თლიანი ეს სამუშაო იყო ერთი დიდი ჩართულობის მაგალითი და ძალიან ბევრი ნაბიჯი გადაიდგა შემხვედრი მართველი პარტიის მხრიდან თვითონ კომისიის მუშაობის განმავლობაში. შემდგომაც კომისიის დასრულების შემდგომ არაერთი შენიშვნა იქნა გათვალისწინებული და ის ბოლო 3 ნაბიჯი, რომელიც არ არის მოთხოვნილი ხაზს უსვამ ვენეციის კომისიის მხრიდან, მაგრამ ჩვენ ვდგამთ ამ ნაბიჯს, ეს არის 3%-მდე ბარიერის დაწევა 2020 წლის არჩევნებზე, ეს არის პარტიული ბლოკების კიდევ ერთხელ დაშვება ერთი რაუნდით და ეს არის კიდევ ის საკითხი, რომელიც ეხება ბონუსის სისტემაზე მთლიანად უარის თქმას, არის კიდევ ერთი გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯი. ვენეციის კომისიის დასკვნას დადებითად არ მიიჩნევს მესამე სექტორი. კომისიის რეკომენდაციების იგნორირებაზე საუბრობს ოპოზიციაც. საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით ვენეციის კომისიის დასკვნაზე განსხვავებული ინტერპრეტაციები მოვისმინეთ. მმართველი გუნდი აცხადებს, რომ ეს დასკვნა აბსოლუტურად დადებითია, ხოლო მეორე მხარეს მყოფი ოპოზიცია და პრეზიდენტი აცხადებენ, რომ კრიტიკულია ვენეციის კომისიის დასკვნა და ნეგატიურია. თქვენი შეფასებით, რა იყო ამ დასკვნაში ყველაზე მნიშვნელოვანი და შეგვიძლია თუ არა მოწოდოთ მას პოზიტიური. თლიანობაში შეიძლება ვთქვათ, რომ ასე ცალსახა დასკვნას ვერ გავაკეთებთ, ცალსახად პოზიტიური თუ ცალსახად ნეგატიური. დასკვნაში წერია როგორც დადებითი მომენტები, ასევე უარყოფითი მომენტები. უბრალოდ თავარი მესიჯი რაც არის, ვთქვათ, როცა დაიდო ეს დასკვნა, რაც იყო გამოტანილი სიტყვაზე თვითონ ვენეციის კომისიის ვებგვერდზე, თავარი გზავნილი იყო ის, რომ ისინი იმედგაცრუებულები არიან, რომ 2024 წლისთვის გადაიწია პროპორციულ არჩევნებზე გადასვლა. თუმცა, რა თქმა უნდა, არის იქ დადებითი პოზიტიური მხარეები. ჩვენ ვეთანხმებით ვენეციის კომისიას, რომ ეს იყო ყველაზე მთავარი მოვლენა და როდესაც დაიწყო ზოგადად საკონსტიტუციო კომისიამ მუშაობა და სანამ ჯერ შეიქმნებოდა იქამდეც კი, მთავარი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საკითხი იყო სწორედ საპარლამენტო საარჩევნო სისტემის საკითხი. აქედან გამომდინარე, ამ საკითხის დადებითად გადაწყვეტა იმ მხრივ, რომ მომხდარიყო მაქსიმალურად დიდი ფართო კომპრომისი პოლიტიკურ პარტიებს და ასევე საზოგადოებრივ ჯგუფებს შორის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე, რადგანაც ეს კომპრომისი არ შედგა რეალურად და მივიღეთ ფაქტობრივად მხოლოდ ერთი პარტიის მიერ, ერთი გუნდის მიერ ხარდაჭერილი ეს ჩანაწერები, გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, პრობლემური არის თლიანობაში თუ ავიღეთ ასეთი ტიპის კონსტიტუციის მიღება. საქართველოს პარლამენტის რიგგარეშე სხდომას ბოიკოტი გამოუცხადა ნაციონალურმა მოძრაობამ და პროექტის განხილვა დამტკიცებამდე პროტესტის ნიშნად დატოვა, ხოლო ევროპულმა საქართველომ ბანერი გამოფინა ფეხქვეშ გათელილი კონსტიტუცია. დღეისათვის სულ ეს იყო. შემოუერთდით ჩვენს გვერდს Facebook-ზე და თვალი გვადევნეთ YouTube-ზე. ეთერში იყო კვირის შემაჯამებელი გადაცემა აქტუალური თემა. ერთი კვირით გემშვიდობებით.